აქე 2-ოდე სიტყვით გვინდა დავამატოთ ერთი რამის შესახებ. ჩვენ წეღან ვახსენეთ, რომ ზუსტად მარხვიშუა პერიოდი უწევს 10 აპრილს, ანუ მესამე კვირის შემდგომ მომავალ პირველ ოთხშაბათს. აი ამ ოთხშაბათს. ამ ოთხშაბათს არის დაემთხვა ხსენება წმინდა იოანე მანგრელისა. წმინდა იოანე მანგრელის საფლავი ყველა თბილისელმა უნდა იცოდეს, ესეთისე ყველა ქართველმა უნდა იცოდეს, მაგრამ თბილისელმა განსაკუთრებით, იგი არის სიონის საკათედრო ტაძარში დაგზალული წმინდა თომა მოციქულის თავის ქალის სიახლოვეს და ყველა წმინდა ღვთისმშობლის ხატის ახლოს. და წმინდა იოანე მანგრელი გახლავთ მე-18 საუკუნის მოღვაწე. იგი მოღვაწეობდა საქართველოს ფარგლებს გარეთაც, მისიონერულ საქმიანობას ეწეოდა, ღვაწ ეწეოდა, მაგრამ უნდა ითქვას, რომ იგი სიცოცხლეშივე იყო სასწაულმოქმედი. და მე მინდა გითხრათ ერთი შემთხვევის შესახებ. იგი დავით გარეჯის ლავრაში მოღვაწეობდა და იხილეს უძლება სასულიერო პირებმა ერთხელ ასეთ საოცრება. როდესაც იგი აღასრულებდა წირვას და წირვის რაღაცა მომენტში მღვდელმთავარი ჯვრით გადასახავს და აკურთხებს ხალხს და ამ დროს აი ამ ჯვარს აწოდებს ხოლმე მღვდელი. მაგრამ მღვდელს ლოცვა არ ჰქონდა დამთავრებულიო და ამიტომ ვერ მოასწრო ჯვრის მიწოდება და მაშინ ხელი გაიშვირა წმინდა იოანემ ჯვრისკენ და ჯვარი ამაღლდა ერთ მტკაველზე და თვითონ შეეგება მის ხელს და ხელში მოექცა. იოანეს ხელში მოექცა, მაშინ იყო, ჯერ არ იყო მღვდელმთავარი. წარმოიდგინეთ თქვენ და ასე აკურთხა ხალხი, როგორი სიწმინდის უნდა ყოფილიყო ეს ადამიანი, რომ ესეთი სასწაული მომხდარიყო. მაგრამ სასწაულები მძელდებოდა მას შემდეგაც, რაც ის გარდაიცვალა, რაც ის იქნა გადმოსვლებული სიონის საკათედრო ტაძარში. და როდესაც გახსნეს ერთხელაც მისი ლუსკუმა, იხილეს საოცრება. მის ხეულზე, მის სახეზე, ესე იგი, ისე იყო მირონის წვეთები, როგორც აი თითქოს ოფლით რო დაეცვარება ადამიანს სიცხეში სხეული, აი ისე იყო დაცვარული მირონით. მაგრამ მარტო ეს არ იყო სასწაული. მან განკურნა ქალიშვილი მეფისა, თვითონ მეფე გიორგის კურნებაც მის სახელთან არის დაკავშირებული, ასე რომ მას აქვს სამკურნებელი ძალა, საოცარი ძალა აქვს. კიდევ ერთი შემთხვევა იყო მისგან კურნებისა. ერთ-ერთ მღვდელმონაზონი იყო ძალიან მძიმე თავად და ვერანაირმა მკურნალობა ვერ უშალა, უბრალოდ და ბოლოს უკვე საერთოდ ხელი აიყეს მის მკურნალობაზე, ჩაითვალა, რომ მისი გადარჩენა შეუძლებელი იყო. ის იწვა ლოგინში და ტიროდაო თავის ცოდვებს და ევედრებოდა უფალს შეწევნა და აი ამ დროს ის ხედავს სიზმისეულ ხრივაში ასეთ რამეს, რომ თითქოს და იგი გადაყვანილია სიონის სტუაში, სიონის კარიბჭესთან და ხედავს, რომ იოანე მანგრელი ლოცულობს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის წინაშე და თან ხელით აჩვენებს აი ამ მღვდელმონაზონს, ანუ მისთვის ევედრება. და აი ამ დროს ხდება ეს სასწაული, როდესაც ესე იგი ეს ადამიანი განიკურნება, ანუ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი კურნავს იოანე იოანე მანგრელის შუამდგომლობით, მისი მეოხებით ამ მღვდელმონაზონს. ასე რომ ესეთი დიდი წმინდანი გახლავთ და ეს ამ წმინდანის საფლავი, ეს დაუშვეტელი წყარო მადლისა გახლავთ სიონის საკათედრო ტაძარში და ბუნებრივია, რომ ჩვენ უფრო მეტი გულმოდგინება უნდა გამოვიჩინოთ ხოლმე, ხშირად მივიახოთ ეს ამ საფლავს, ემთხიოთ, ვილოცოთ მის წინაშე და პასუხიც არ დააყოვნებს, მადლიც არ დააყოვნებს, შეგვეწევა მისი ლოცვით უფალი ჩვენი იესო ქრისტე. დიდი მადლობა.